Ათია რისკ ფაქტორის დღე თიკო ფეიგრეშვილი შემოგვიერთდება და თიკოსთან ერთად გავარკვევთ სწორედ ის დაინტერესდა იმ თემით თუ რა მდგომარეობაა მთელ რიგ საწარმოებში და როგორ მივირთმევთ თქვენ ქათმის ხორცს, რომელიც ასე ისე უსაფრთხო ყოფილა ჩვენი ჯანმრთელობისათვის. თიკო, გამარჯობა. ყოველ სამშაბათს ველოდები რაღაცა გულის ფანცხველით, იმიტომ რომ კიდე რა არ უნდა ვჭამოთ და რა უნდა ამოვიღოთ რაციონი, იმაზე გვიყვარს უნდა გადავიდეთ. კარგად უფროს სრულყოფილი ინფორმაცია გვექნება და ჩვენ თითოეულ ქათამს თუ ცხენის ხორცს არ გავეკიდებით. ამის შესახებ ცოტა მოგვიანებით. ეხლა იმ კვლევის შედეგებზე, რაზეც ჩვენ რეპორტაჟი მოვამზადეთ, ერთი არის სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ ჩატარებული მონიტორინგის შედეგები, რომელიც ბოლო 3 თვის განმავლობაში ჩატარდა და რა ინფორმაციას ჩვენ მოვიპოვეთ და მეორე არის ის, როდესაც ჩვენი ძალებით აკრედიტებულ ლაბორატორიაში მივიტანეთ ქათმის ხორცის 5 ნიმუში და შევამოწმეთ სალმონელაზე. ერთ-ერთ მათგანში აღმოჩნდა ეს ბაქტერია. როგორ მოხდა ამ ნიმუშის აღება, რომელ კონკრეტულ ნიმუში მოხდა აღმოჩნდა ეს ბაქტერია, ამაზე რეპორტაჟის შევნახოთ და შემდეგ უკვე განვიხილოთ ეს თემა. 2017 წელს სურსათის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით საქართველოს მასშტაბით აღებული 1200 ნიმუშიდან სალმონელას 7 ნიმუში აღმოჩნდა. სალმონელა არის ბაქტერია, რომელიც აზიანებს საჭმლის მომნელებელ სისტემას. სალმონელას ბაქტერია ნორმალურ პირობებში ძირითადად ცხოვრობს ცხოველებისა და ადამიანების ნაწლავებში. ბაქტერიით დაინფიცირება ძირითადად დაბინძურებული წყლის ან საკვების მიღებით ხდება. ყველაზე ხშირად სალმონელათი ინფიცირებული საკვებია უმი ხორცი და ზღვის პროდუქტები. ფეკალიები ხორცზე შესაძლოა მოხდნენ ყაზბის მიერ ხორცის დაჭრის დროს. დაბინძურებული წყლიდან მოპოვებული ზღვის პროდუქტი ასევე ინფექციის წყაროა. უმი კვერცხები. მიუხედავად იმისა, რომ კვერცხის ნაჭუჭი ერთი შეხედვით დაბინძურებისადმი იდეალური ბარიერია, ზოგიერთი დაავადებული ქათმის ნაჭუჭის ჩამოყალიბებამდე წარმოქმნის კვერცხს, რომელიც შეიცავს სალმონელას. ხილი და ბოსტნეული შესაძლოა მინდორში ან პროცესირების დროს იყოს გაწყლიანებული სალმონელათი დაბინძურებული წყლით. დაბინძურება ასევე შესაძლებელია სამზარეულოში, როდესაც უმი ხორციდან გადმოსული წვენი ხდება მოუმზადებელ საკვებს, როგორიცაა სალათა. 2017 წელს საქართველოს მასშტაბით რამდენიმე მოწამვლის ფაქტი სწორედ სალმონელას ბაქტერიას დაუკავშირდა, მათ შორის კარფურში. სტრაფიკოების განყოფილებაში, როდესაც 19 პაციენტი, რომლებმაც ქათმის სენდვიჩები შეიძინეს, ინტოქსიკაციის დიაგნოზით სხვადასხვა საავადმყოფოებში მოათავსეს. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტირების შედეგად კარფურის სენდვიჩების განყოფილებაში კრიტიკული შეუსაბამობა დადგინდა და განყოფილებას მუშაობის პროცესი შეუჩერდა. ლაბორატორიული კვლევებით კი პროდუქტში ბაქტერია სალმონელა აღმოჩნდა. რამდენიმე სახეობის ქათმის ხორცი ჩვენ შევიძინეთ თბილისის სხვადასხვა მარკეტსა და ბაზარში და სალმონელაზე შესამოწმებლად ნათაძის სახელობის სანიტარიის, ჰიგიენის და სამედიცინო ეკოლოგიის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტის ლაბორატორიაში მივიტანეთ. ჩვენ მოვიტანებთ 5 სხვადასხვა წარმოებულის ქათამი. სალმონელაზე გვინდა რომ ლაბორატორიული კვლევა გავაკეთოთ. ნიმუშის კვლევა აკრედიტებულ ლაბორატორიაში 2018 წლის 19 აპრილიდან 25 აპრილის ჩათვლით მიმდინარეობდა. ჩვენს მიერ გამოსაკვლევად მიტანილი უმი ქათმის ხორცის 5 ნიმუშიდან ბაქტერია მხოლოდ ერთში აღმოჩნდა. თქვენს მიერ იყო წარმოდგენილი 5 ქათმის ნიმუში, აქედან ერთ ნიმუში დადასტურდა სალმონელა. დანარჩენში არ აღმოჩნდა. სალმონელას ბაქტერია შეიძლება ადამიანმა წარმოიდგინოს, რომ მე რა კუჭნაწლავის ტრაქტში არსებობს, თქვათ ეგ, რაღაც დოზა შეიძლება. მაგრამ თუ მას ჩვენ ვიღებთ გარედან, ამ შემთხვევაში რისკ ფაქტორი არის ძალიან დიდი, რომ ადამიანი იმ წუთშივე არ ხდება, ეგ თანდათანობით ხდება გამრავლება, ესე იგი იწყება სადღაც მეორე მესამე დღეს 3 საათის შემდეგ იწყება უკვე გამრავლება და ეს შეიძლება ადამიანი მიიყვანოს სითხის მაქსიმალურ დაკარგვამდე და სიკვდილამდეც კი გათიშვამდე. არ არის ესე რო ვიძახით, რომ მე რა კი არა, ძალიან რთულია და ძალიან მძიმეა. ლაბორატორიული კვლევის შედეგად სალმონელათი დაბინძურებული ნიმუში ბიუბიუს ეკუთვნის. ანალიზის პასუხი ქათმის ხორცის მწარმოებულ კომპანიას ვაჩვენეთ. ბიუბიუში დასკვნას არ ეთანხმებიან და თვლიან, რომ ჩვენ ნიმუშის აღების წესი დავარღვიეთ.
ჩვენ თითოეულ იმ პარტიაზე, რომელსაც ჩვენ რეალიზაციაში ვუშვებთ, ვახდენთ ლაბორატორიულ ანალიზს, სწორედაც რომ ჩვენ ვიკვლევთ სალმონელაზეც, მათ შორის. და ჩვენც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის თუნდაც ის თარიღი, როდის მოხდა აღნიშნული პროდუქციის ყიდვა, რომელიც თქვენ მოგვაწოდეთ თარიღი, თუმცა მნიშვნელოვანი ამასთან ერთად, რომ თქვენი მხრიდან იყოს წარმოდგენილი შესაბამისი ჩეკი, რომელიც დაადასტურებს აღნიშნული პროდუქციის ყიდვას და ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ნიმუშის აღების პროცედურა. ნიმუშის აღების პროცედურა, იქიდან გამომდინარე ნიმუშის აღებას, ტრანსპორტირებას აქვს შესაბამისი სტანდარტები. რა სტანდარტებია? რამდენ ხანში უნდა მოხდეს ტრანსპორტირება და ლაბორატორიაში ჩაბარება? მან არ არის შეზღუდვა იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენ ხანში უნდა მოხდეს, მან შეზღუდვა არის იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ პირობებში ხდება თვითონ შესაბამისი ნიმუშის წაღება. ანუ მნიშვნელოვანია, რომ სამაცივრო მეურნეობაში მოხდეს, ანუ ეს მოხდეს ცივა და შესაბამისად იმ ტემპერატურულ რეჟიმში, როგორ ტემპერატურულ რეჟიმში თქვენ ახდენთ პროდუქციის შეძენას. სპეციალისტები ამბობენ, რომ შეფუთულ სუფთა ხორცში სალმონელას გაჩენა ტრანსპორტირებისას შეუძლებელია. იმის ალბათობა კი არსებობს, რომ უკვე დაინფიცირებულ ხორცში ბაქტერია გამრავლდეს. მექანიზმი, რომ პროდუქტი დაბინძურდეს სალმონელათი, არის ჰიგიენური რეჟიმის დარღვევა. ანუ პროდუქტში უნდა მოხდეს ფრინველის თუ ცხოველის ფეკალური მასა. შესაბამისად, როგორც წესი, საკვები პროდუქტების ინფიცირება ხდება მათი დამუშავების დროს, ანუ შექმნის მომენტში ჰიგიენური რეჟიმის დარღვევით, როდესაც არ არის გამართული, ვთქვათ, ყველა რგოლი ჰიგიენური რეჟიმის და შეიძლება მოხდეს პროდუქტზე, მაგალითად ქათამზე მისივე ფეკალური მასა, ანუ როდესაც ეს ჯაჭვი არ არის კარგად დაცული. შემდეგ უკვე ვთქვათ, ტრანსპორტირების ან შენახვის დროს თუ უკვე იქ ბაქტერია არის, მისი გამრავლება შეიძლება მოხდეს უკვე ცივი ჯაჭვის პრინციპების არასწორი დაცვით. მაგრამ პროდუქტი უკვე ინფიცირებული უნდა იყოს ბაქტერიით, რომ მისი გამრავლება მოხდეს, რა თქმა უნდა. შესაბამისად, შეფუთულ პროდუქტში პრაქტიკულად თითქმის შეუძლებლად ჩანს, რომ გარემოდან მოხდეს დამაინფიცირებელი დოზა, მაგალითად, ფეკალური მასის. სრულყოფილი ინფორმაცია რა პროდუქტში და რა ვითარებაში აღმოჩნდა გასულ წელს სალმონელას სურსათის ეროვნულ სამსახურს საჯაროდ არ გამოუქვეყნებია, ისევ როგორც მთელი საქართველოს მასშტაბით ჩატარებული ინსპექტირების შედეგები, რომლის შესახებაც ბოლო განახლება 2016 წლით თარიღდება. შესაბამისად, მომხმარებლისთვის უცნობია ამა თუ იმ პროდუქტის უვნებლობა, რასაც ყოველდღიურად მოიხმარს. ბოლო 3 თვის მონაცემები არასამთავრობო ორგანიზაცია სტრატეგიული კვლევისა და განვითარების ცენტრის პროგრამის წარმომადგენლებმა სურსათის სააგენტოდან გასულ კვირას გამოითხოვეს. პასუხი კი არასრული მიიღეს. ჩვენ ყოველ კვარტალურად გამოვითხოვთ სურსათის ეროვნული სააგენტოდან მათ მიერ განხორციელებული კონტროლის შედეგებს. ამჯერად გამოვითხოვეთ 2018 წლის პირველი კვარტლის შედეგები. მივიღეთ სხვადასხვა ტიპის ინფორმაცია. სამწუხაროდ ეს შედეგები არასოდეს არ არის ხოლმე სრული. დღეს გავაგზავნე მე-4 წერილი და არ არის სრული ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ აკლია აი ზუსტად ინსპექტირების შედეგად გამოვლენილი შეუსაბამობების სია. ანუ რომელ საწარმოებში იქნა გამოვლენილი შეუსაბამობები, კრიტიკული თუ არაკრიტიკული. ეს ინფორმაცია აკლია და ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის იმ ინფორმაციის, რაც მომხმარებელს აინტერესებს, რომ თქვათ ინფორმირებული გადაწყვეტილება მიიღოს ამა თუ იმ პროდუქტის შეძენისას. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ არ მიაწოდა ინფორმაცია და შესაბამისად მომხმარებელი გეს ვებგვერდზე ვერ მოხდა შეპესე სანტე GMT პროდუქტში ჩატარებული ინსპექტირების შედეგები, სადაც კრიტიკული შეუსაბამობა აღმოჩნდა. ამის გამო საწარმო პროცესი შეუჩერდა ნადუღის, კარაქის, მდნარი ყველის საამქროებსა და შესაბოლი ყველის საამქროს. საწარმო დაიხურა და 1000 ლარი დაჯარიმდა. შეუსაბამობის აღმოფხვის შემდეგ კი 8 დღეში საწარმო პროცესი აღდგა. მარტის თვეში სურსათის ეროვნულ სააგენტო მოდერნიზაციის პროცესს პარალელურად ჩაატარა ერთ-ერთი რიგითი შემოწმება, როდესაც დააფიქსირეს თავისი პოზიცია, იმის და მიუხედავად რომ კომპანია ამ პროცესებს ვთქვათ ატარებს მსოფლიო მოწინავე ხარხნების სტანდარტების მიხედვით, კომპანიამ დაუყოვნებლივ გაითვალისწინა ყველა ის შენიშვნა, რომელიც ჰქონდა ამ სააგენტოს და უმოკლეს პერიოდში აღმოფხვრა ყველა ის ვთქვათ წერტილი, რომელიც იყო დაფიქსირებული. უშუალოდ შენიშვნებს რაც შეეხება ეს ჩვენი განმოსახედიდან არ იყო ასე ვთქვათ კრიტიკული, მაგრამ იქიდან ეს იყო ძირითადად
ეს იყო ძირითადად ის ზონები, სადაც ხდებოდა პროდუქციის დასაწყობება, მაგალითად იქ იყო რაღაც პროდუქტების გადალაგება საჭირო, ასევე იყო რაღაცა ლოკალური, ასე ვთქვათ, სარემონტო სამუშაოების პარალელური პროცესი, რომელიც მიდიოდა და სამონტაჟო და აქედან გამომდინარე იყო, ვთქვათ, ეს პროცესი. ის რომ თითოეული კრიტიკული შეუსაბამობა საზოგადოებისთვის ცნობილი მყისიერად უნდა გახდეს, ამაზე კანონი ცალსახად მიუთითებს. მაგალითად, საქართველოს კანონში სურსათის ცხოველის საკვების უვნებლობის, ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის კოდექსის მე-10 მუხლში ვკითხულობთ. რისკის შესახებ დასაბუთებული ეჭვის არსებობის შემთხვევაში ამ რისკის ხასიათიდან, მასშტაბიდან და სერიოზულობიდან გამომდინარე, სააგენტო ვალდებულია საზოგადოებას მიაწოდოს შესაბამისი ინფორმაცია ადამიანის ან ცხოველის ჯანმრთელობაზე, ან მცენარის სიჯანსაღეზე, საფრთხის გავლენის და საფრთხის შემცველი პროდუქტის შესახებ, აგრეთვე იმ ზომების თაობაზე, რომლებიც მიიღება რისკის შესამცირებლად ან აღმოსაფხრელად. ეს თავისთავად მოიცავს უფლებას, რომ მოსახლეობას მიეწოდოს დროული, ოპერატიული, სრული და იდენტიფიცირებადი ინფორმაცია საფრთხეების შესახებ და შესაძლო, ასე ვთქვათ, ზიანის შესახებ. თუ კი ეს ვალდებულება არ სრულდება, ბუნებრივი ამ შემთხვევაში პასუხისმგებელი არის სახელმწიფო მთლიანად და არა მხოლოდ მისი რომელიმე დაწესებულება ან უწყება. ეს არის პრობლემა, რომ რეალურად მომხმარებელმა მიიღოს დროული, სწორი და იდენტიფიცირებადი ინფორმაცია საფრთხის შემცველი პროდუქტების შესახებ. აგრეთვე ის ღონისძიებები, რაც გატარებულია, ამოიღეს ეს პროდუქტი სრულად, რა არის ამის მტკიცებულება, ვერ ამოიღეს სადარჩა და რისგან შეიკავოს მომხმარებელმა თავი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მხოლოდ ასეა შესაძლებელი, რომ სახელმწიფომ დაიცვას ჩვენი ეს უფლება, უზრუნველყოს ჩვენთვის ჯანმრთელობისათვის უსაფრთხო გარემოში ცხოვრება. იმ არასრულყოფილ ინფორმაციას შორის, რომელიც სურსათის სააგენტომ სტრატეგიული კვლევისა და განვითარების ცენტრს მიაწოდა, დაჯარიმებულთა შორის რამდენიმე მსხვილი საწარმოც აღმოჩნდა. მათ შორის იყო ხორცისა და ხორცს პროდუქტების გადამამუშავებელი საწარმო მადა, რომელსაც სააგენტო ცხენის ხორცის შემადგენლობით წარმოებულ ხინკალზე ეტიკეტირების წესის დარღვევისთვის აჯარიმებდა. ხინკალი ესე სუპერი, ესე დასახელება იყო და კონკრეტულად ამ დასახელების, აი ამ სახეობის პროდუქტი იყო ამოსალები ქსელიდან. რატო? მიზეზი გაინტერესებთ რატო? ანუ როცა შეამოწმეს, ანუ ჩვენი, ანუ ეს სუპერ, ანუ იყო ჩვენ გადავწყვიტეთ რომ მაღალი ხარისხის, ანუ შედარებით არსებობდა შედარებით მაღალი ხარისხის პროდუქტის გამოშვება, მაგრამ გვინდოდა ქართული ხორცით. შევიძინეთ ქართული ხორცი, მაგრამ აღმოჩნდა რომ ყოფილა ცხენის ხორცი. ინსპექტირების შედეგებში არ იყო საუბარი საწარმოს ჰიგიენურ მდგომარეობაზე და ჩვენს გადამღებ ჯგუფს არასახარბიელო დახვდა. ჰიგიენის ნორმები დაცულია თქვენთან? კი, დაცულია ყველანაირად. ეტიკეტირების წესის დარღვევას ედავებოდა სააგენტო რძისა და რძის პროდუქტების მწარმოებელ საწარმო ქობულეთურს. ეტიკეტირების გარდა ქონდა საფულში გამწოლების პრობლემა, შეგიძლიათ გადაიღოთ, სუსტად ხდებოდა გაწოლა. ახალი კონსტრუქციების დამატება მოხდა, შეგიძლიათ გადაიღოთ და ეს პრობლემაც, არის რაღაც რიგი ჰიგიენის პრობლემის დარღვევაზე. ჰიგიენის დარღვევასთან დაკავშირებით არა, კრიტიკული შეუსაბამობა ჩვენ არ ქონია, იყო სულ არა კრიტიკული, რაც გონივრული ვადა ჰქონდა მოცემული და იმ ვადაში ჩვენ ამას ამხარვეს ვასწორებთ. 2018 წლის კვარტალურ ანგარიშში მოხდა ფრინველთა სასაკლაო კოდას ინსპექტირების შედეგები, რაც ეტიკეტირების წესის 1 წლის განმავლობაში განმეორებით დარღვევისთვის 1200 ლარი დაჯარიმდა. ბოლო ჯარიმა ჩვენ ქონა 1200 ლარიანი ჯარიმა. ეს პირდაპირ არ იყო ჩვენ პროდუქციასთან დაკავშირებული. ჩვენ შემოგვქონდა ერთ-ერთი მომწოდებლისაგან ქათმის კუჭები დაფასოებული. ჩვენ გვაქვს მცირე მაღაზიები, ასე უწოდოთ, რამოდენიმე თბილისში, სადაც იყიდება როგორც ჩვენი პროდუქცია, ისე ჩვეულებრივი
ჩვეულებრივი სურსათი და ნაწარი და მასზე არ იყო ქართული წარწერა. ამის გამო, დაგვაჯარიმა სურსათის უნებლობამ, რა თქმა უნდა, ეგრევე მოხდა ამ პროდუქციის გამოტანა ქსელიდან და მოხდა ეტიკეტირება. 400 ლარიანი ჯარიმის გადახდა მოხდა მზა კერძების მწარმოებელ შეპესე გურმანოს, რომლის სავაჭრო ნიშანსაც დეგუსტო წარმოადგენს. ეს ცოტა წვეთები რო არის და თავდაუხურავი იყო და ამ შემთხვევაში თავდახურული რახან არის, ამ შემთხვევაში არ არის პრობლემა. წვეთები გროვდებოდა შესაბამისად და თავდაუხურავი იყო. პროდუქტს რომელიც უნდა კი, ხო? ეს წვეთები მაინც აქვს, მაგრამ ეს დასაშვებია თუ თავია? თავდახურული აუცილებლად უნდა იყოს და იმ შემთხვევაში თუ წვეთია, ამას მერე უკვე გამოხსნიან დამლაგებლები და მოხსნიან უკვე მაგ წვეთებს ხოლმე რა. რამდენ საწარმო შეეხო სურსათის სააგენტოს სანქციები და რამდენმა გამოასწორა ამის შესახებ ცნობა არ არსებობს. შესაბამისად მომხმარებელი არ ფლობს ინფორმაციას, რამდენად უვნებელია ის პროდუქტი, რასაც ის ყოველდღიურად რეგისტრირებულ სავაჭრო ქსელში ყიდულობს. რამდენიმე თემაზე გვექნება ჩვენ საუბარი დღევანდელ გადაცემაში. ერთი არის ის მონიტორინგის შედეგები, რასაც 2018 წლიდან ახორციელებს სურსათის ეროვნული სააგენტო და ის იმ კვლევის შედეგები, რომელთაც აღმოჩნდა სალმონელა ერთ-ერთ ქათმის სახეობაში. ჩვენ უკვე უნდა შემოვიყვანოთ ჩვენი პირველი სტუმარი, ეს არის ბატონი გია მიქაძე, სურსათის უნებლობის დეპარტამენტის უფროსი. ბატონი გია ჩვენი ხშირი სტუმარია. გამომდინარე, მოგბრძანდით ბატონო გია. უკვე შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი სწორედ იმ შედეგებზე, რომელზეც ჩვენც ჩივი ვართ არასამთავრობო ორგანიზაციას ჩივის, რომ არასრული ინფორმაცია გვაქვს. არის თუ არა ესე? მოგესალმებით, მირესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. სამწუხაროდ ვერ დაგეთანხმებით, რომ არასრული ინფორმაცია გაქვთ. კონკრეტულად ახლა მე სიუჟეტს უყურებდი თქვენსაც და აი სანტე შემთხვევა თქვენი მომართვის საფუძველზე ჩვენ მოგეცით სრული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუმცა სანტე შემთხვევა ვერ მოხდა იმ მონიტორინგის შედეგებში, რომლებიც არასამთავრობო ორგანიზაციამ გამოითხოვა და მათ ვერ მიიღეს. ხო, აი აქ გარკვეული განმარტება ალბათ საჭიროა. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი სურსათის ცხოველის საკვების უნებლობის ვეტერინარის და მცენარეთა დაცვის კოდექსის მე-10 მუხლი ითვალისწინებს რისკის მასშტაბიდან, სერიოზულობიდან და ხასიათიდან გამომდინარე გარკვეული ინფორმაციის გავრცელების ვალდებულებას. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მაგრამ არა ყველა ინფორმაცია ის და საწერია, რომ მარტო ნაწილი ინფორმაცია უნდა გავავრცელოთ და ეს დათქმა გვაქვს მასშტაბიდან, სერიოზულობიდან და ხასიათიდან გამომდინარე. ერთი წუთით არა კრიტიკული შეუსაბამობა არის რისკის მატარებელი? კი, მაგრამ ეს მინდა განვმარტო, რომ როდესაც ჩვენი ინსპექტორები შედიან სახელმწიფო კონტროლზე და საწარმო პროცესი ჩერდება, თუ სურსათს მომხმარებლამდე არ მიუღწევია და იმ წამსარე შეჩერება, რა თქმა უნდა, ეს პრობლემა ისედაც მოგვარებულია და თუმცა ხშირად ხდება მონიტორინგი, როგორ ასწრებთ თქვენ მაგალითად დაავადებული ხორცის არგაშრობას? უბრალოდ არაფერს არ მოიტანს ელემენტარულად, იმიტომ რომ ეს სურსათი არაფერს მოიტანს. კრიტიკული შეუსაბამობა არის და ეს არის ისეთი კომპანია, რომელიც თითოეულ ოჯახში არის მისი ნაწარი. ჩემთან ყოველდღე ხო და ვიცოდეთ, რომ კრიტიკული შეუსაბამობა ფიქსირდება შემოწმების მომენტში. შემოწმებამდე რა იყო, ეს ჩვენი ინსპექტორისთვის ბატონია, სად არის გარანტია, რომ ამ პროდუქტს არ მიუღწევია მომხმარებლამდე? როგორ ადგენს ამას ინსპექტორი? იმ წუთში ჩერდება კონკრეტული საწარმოო პროცესი, ანუ მისი რეალიზაცია იგრძალება. თუმცა იქამდე იქნებ იგივე დარღვევა ქონდა კომპანიას ერთი კვირით ადრე. ეს საფუძველია და არა ფაქტი დადასტურებული. ესე იგი, იწვის საფუძველი ჩვენ მაინც ხომ უნდა ვიცოდეთ, რომ იქნებ 25 მარტსაც იგივე პროდუქტი გამოდიოდა და თქვენ 26 მარტს მიხვედით. ანუ მე ხომ მქონდეს ინფორმაცია, რომ შემდეგ მე გადავწყვიტა ვიყიდო თუ არა ის პროდუქტი, რომელიც თქვენი შემოწმების დროს კრიტიკული შეუსაბამობა აღმოჩნდა. ანუ ესე თქვენ შეიძლება ყოველთვის გადაარჩიოთ, თქვა გახადოთ თუ არა ცნობილი სანტეს დარღვევა და არ გახადოთ ცნობილი თქვა კახელების დარღვევა. ესეთი არჩევანი შესაძლებელია. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვითვალისწინებთ თვითონ კომპანიის
ისტორიას, ბიზნეს ისტორიას, კონკრეტულად ეს წარმოება ხო ერთხელ არ მოწდება, ყოველწლიურად შეიძლება რამდენჯერმე შემოწმდეს. ისტორია თუ ნორმალურია, ის არ არგულს არაფერს და ამ კონკრეტულ შემთხვევაში მოხდა რამე, რა თქმა უნდა, ესეც გასათვალისწინებელია. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ეს სანთეს არასოდეს სხვა კუთხით დარღვევა ამ ხრივ არასოდეს არ ქონია, იმას აღიარებაც აქვს ჩვენი მხრიდან. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ კანონში ასევე სხვა ჩანაწერიც გვაქვს, რომ ჩვენ არ უნდა გამოვაქვეყნოთ ისეთი ინფორმაცია, რომელიც შელახავს ბიზნეს ოპერატორს სამეწარმეო ინტერესებს, მათ შორის ბიზნეს ინტერესებს და ინფორმაცია უნდა იყოს უტყუარი და ზუსტი. კრიტიკული შეუსაბამობის შემთხვევაში, ცოტნაკია? კრიტიკული შეუსაბამობის შემთხვევაში თუ სურსათი მომხმარებლამდე მიწოდებულია და ასეთი შემთხვევები ჩვენ გვაქვს, ის შემთხვევები, რომელიც შემთხვევებიც ითვალისწინებს, მაგალითად, არ გვემორჩილება ბიზნეს ოპერატორის საწარმო პროცესს, არ აჩერებს, ამოღება გამოთხოვების ვალდებულებას არ ასრულებს და ამ სურსათს მაინც ყიდის, ამ შემთხვევაში ჩვენ ვაცხადებთ ამას და მათ შორის მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი სიუჟეტი იყო ზუსტად ამ ცხენის ხორცის აღმოჩენა და სრულად გამოვაქვეყნეთ ეს ინფორმაცია, მინდა გითხრათ, ერთმეტივე შემთხვევა. რეკლამის დრო ბოდიში ჩვენ მხოლოდ ბიზნეს ოპერატორებზე საუბრობთ და არა მომხმარებლებზეც, რომლებიც ხშირ შემთხვევაში მოტყუებულები ვრჩებით და ძალიან დიდი რისკის ქვეშ დგას ჩვენ ჯანმრთელობა. ლევან